ყოველდღიური აბების სპონსორია რესტორნების ქსელი ჭაშნაგირი. ჭაშნაგირი, გემრიელი, ქართული. 555 47 47 34. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. მონტერეი ლუქსი, ლიდერი ქართულ ბაზარზე. ლიმონათის საახალწლო ფასს წარმოგიდგენთ ზედაზენი. 1 ლიტრი ლარი და 20 თეთრი, 2 ლიტრი 2 ლარი და 20 თეთრი. დიეტური 1 ლარად. ზედაზენი კილოცავთ. შეცვალეს სახურავი თვეში 59 ლარიდან. შეარჩიე ზომა, ფორმა და ფერი. ნოვა იყიდე პირველისგან. გამარჯობა, თქვენს ინტერნეტ და რადიო ყუთებშია გადაცემა ყოველდღიური აბები ვასი კოდიშვილისგან და მე გადაცემის სამყარო ვასი კოდიშვილი გახლავართ. ახალი პრემიერი ყავს, სულსა და გულს უხარია, ბიძინას გამომცხვარია, ბიძინას ნაჩუქარია. გიორგი ქვია სახელად, კვირიკაშვილი გვარადა. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი გიორგი კვირიკაშვილია. უმრავლესობამ ირაკლი ღარიბაშვილის შემცველად სწორედ ის დაასახელა. ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა ქვეყნის და თითოეული მოქალაქის წინაშე და მე ვეცდები, რომ მაქსიმალურად დავიხარჯო ამ პასუხისმგებლობის აღსრულებაში. პრემიერის პრემიერა. ახალ პრემიერს გილოცავთ მეგობრებო. მრავალ ახალ პრემიერს დაესწარით. ეს მესამე და სხვა მრავალი. მშვენიერი საშობაო საჯუგარი. ყველაფერი ახალი კარგია, ახალი წელი, ახალი ზელანდია, ახალ ციხე კი არა და ისა ნიუკასლი. ახალი პრემიერიც პატარა ბავშვით გამიხადა, ხო? თან ეს ჯერ მესამე პრემიერია. ჩვენ ჯიბეებს დაეთყობა კაც. აი, მეოთხე პრემიერი იქნება, მეოთხე პრემიერი იქნება საუკეთესო და აღმატებული. პრემიერის უნახავს გახვდეს. ხო და ეგება ძველით ახალ წელს სულაც სხვა ახალი პრემიერი შევხვდეთ, და კვირიკაშვილი იყოს ძველი ახალი პრემიერი. 2 იანვარს რო გადადგეს და პრემიერის გადაყენება დაგვებედოს, რა იქნება ეხლა რა? მაგას რა აჯობებს კაც? არა რა შუაშია, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა რა, ვერ ვიტან ამ დიდრებს. ყოველ ახალ წელს ძველ ნიტებს ყრიან და ახლებს ყიდულობენ. შეკაი ადამიანო კაცო, გაჭირვებულებს მაინც დაურიგე. მაგრამ არ გინდა, გაჭირვებულებს ეხლა თავისი გაჭირვებაც ეყობ. ისა სერგო, შენ მაინც ხო არის რატომ გადადგა პრემიეროვიჩი? რა? დაიღალა და თან ყველა საქმიდან გამარჯვებულს უყარს ამოსვლა და შენ საიდან იცი? სიუჟეტი ნახე? ერთი მეც მანახე. ჩემი პრინციპი ჩემს ცხოვრებაში იყო ასეთი, რომ ყოველთვის ვცდილობდი, რომ გამარჯვებული გავსულიყავი, სადაც მოღვაწეობდი, მუშაობდი და ასე შემდეგ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ სწორი დრო შევარჩიე. მე ახლა ვაპირებ, რომ უბრალოდ დავისვენო, დანარჩენს გვაჩვენებს დრო. აჰა, ეხლა რატომ ატეხეთ ამისთან ამბავი? რატო გადადგა, როგორ გადადგა, ისთვის გადადგა? დაგლილია ბიჭი, დაგლილია. დაეღალა კაცო, მარჯვენა ხელი დაეღალა ბოლოს და ბოლოს. მისალმებებით რა თქმა უნდა. მიდი აბა შენ ჩამოვართვი ეხლა, მინდა მსოფლიო ლიდერს ხელი. და მარტო ეგ იყო კაცო. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების 1000 ფურცელზე მოაწერა ზუსტად იგივე ყელი. ხო და თავიდან თურმე იცით რა მოკლე ღსერდა და რო დაეღალა მე გაწელა. და ეს დაღლაც იქით იყოს ეხლა და ხომ გაგიგონეთ ეხლა როგორი წესი გქონია, როგორი და ყველა საქმიდან და თანამდებობიდან გამარჯვებული გამოუშვა კი არა და ისა წამოვიდეს. ო, დამარცხებული არ მოდის, იმიტომ რომ დამარცხებულს ეთყობა ვისა, აგდებენ და გამარჯვებული რომ არის, მაგაში ეჭუხარ გეპარებათ ეხლა თქვენ. რას ლაპარაკობთ, მაგაზე გამარჯვებული ვინ იქნება? იმდენი გამარჯობა აქვს მაგას ნათქვამი. ხო და მეტი რიხასთვის უნდა მიეღწია. თამაზაშვილი სიძე გახდა, ფონდი ქართლის პრეზიდენტი გახდა, შინაგან საქმეთა მინისტრი გახდა, პრემიერ-მინისტრი გახდა, ყველაფერი გახდა ახლა და ბოლოს და ბოლოს ბიძინა ვერ გახდება ძმაო. თუ გახდებ. რა ვიცი, ესე გადადგომით კი ესეც გადადგა. ღარიბაშვილი ამბობს, სწავალ დავისვენებო. რისგან დაისვენებო? კისერი მეტკინაო. კვირიკაშვილს ეკითხებიან, მართალია რომ თქვენ მოდიხართ პრემიერადო? არა კაცო, რა სისულელია. პრემიერი ისევ ის იქნება, ბიძინაო. აუ, რამდენი ჭორი ვრცელდება რა ამ თბილისში კაცო. ერთი დიდი სოფელია რა. მინისტრთა კაბინეტში განხორციელებული საკადრო ცვლილებების შემდეგ და ირაკლი ღარიბაშვილის განცხადების შემდეგ ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია მედიაში, რომ შესაძლებელია დავით ნარმანიამაც დატოვოს პოსტით. ჭორია, ჭორი. ფუ, რა ჭორიკნები რა. რა უნდათ ნარმუშკი, რა გაგიხურეს საქმე. რამდენჯერ უნდა დაყარონ ეხა ჭორი რომ გადადგომას აპირებ. თან ეხლა პრემიეროვიჩზე არ უჯეროდა თავიდან თორემ ეხა შენზე რო ამბობდნენ გადადგაო, რატომღაც სულ მართალი გვეგონა ხოლმე სოხერიგაც. არა და რატომ? აი რატო უნდა გადადგე ვერ გავიგე.
აგერ ექს-პრემიეროვიჩმა რა თქვა? თანამდებობაზე უნდა დაიღალო და გაიმარჯვო და ისე წახვიდე იქიდან. ხო და აბა შენ რა გჭირს ასასვლელი კაც ერთი მითხრა. საერთოდ შენ ჯერონად ვერ გაფასებთ, თორემ შენზე ჭორებს კი არა, ლექსებს, სიმღერებს და ანეკდოტებს უნდა იგონებდეს ხალხი. თუ ის ანეკდოტები წამოვწდე. ახლავე გამოვასწორებ ამ სიტუაციას. თუმცა მარტო მე რას გამოვასწორებ, კაცო, ცოტა შენს მომეხმარე. და შენს, ხო, მაშასე. ლექსი ჩვენს საყვარელ მერზე. ამისკენ ვერ ვინ უბიძგებს, გადადგომაა შორი. გულიცკერს, გულიცკერს. ჩემო ძვირფასო თანამემოულენო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგეხსენებათ, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევანის საშუალება. დიახ, მე ყოველთვის შემეძლო თავისუფლად ამერჩია, Mercedes-ი თუ BMW, პელე თუ მარადონა, ვან დამი თუ ჩაკ ნორისი, მაგრამ ეს არაფერ შუაშია. თავარი სხვა რამეა. ჩემი წამყვანობის პერიოდში წავიდა მაღალშენკო, წავიდა ბიზინაჩემი, წავიდა პრემიეროვიჩი, წავიდა კეცპაია, წავიდა ნაცების ზრო, წავიდა შუქი ბევრჯერ, წავიდა თვალი მარგოლაჩემის ნაკსოვში, წავიდა გულაობა, პრემიების აღება და აი დროა მეც წავიდა. დიახ, წამყვანობა არის დროებითი. მარადიული მხოლოდ სამშობლო, უფალი და მეჭიაურის არაადეკვატური კომენტარებია. ამიტომ დღეს მივიღე გადაწყვეტილება წავიდე და დავისვენ. მადლობა სუხლით ჩემს ერთგულ სერგოს. სერგო, მადლობა შენ. შენ ხარ ყველაზე სერგო, ყველაზე სერგოებს შორის. შენი თანადგომის გარეშე მე ნამდვილად ვერ შევძლებდი ასეთი შემართებით მეკეთებინა ყველაზე ძვირფასი საქმე. იმიტომ არა რომ შენც მარადიული ხარ, უბრალოდ არ შემიძლია ერთდროულად კამერასთანაც ვიჯდე და მაგიდასთანაც. დიახ, მე წავედი და ამ ამაღლებულ განწყობაზე მინდა სრული სენტიმენტალურობით, მოწიწებით, უდიდესი სიყვარულით და სისასუთით თქვა რომ როდის დავბრუნდები? Who was night? Ho. ნარმანი ამბობს, ხალხო, კი მინდა წასვლა, მაგრამ ვერ მივდივარ. რატომ? ბიძინა არ გიშვებსო? არა, ორმოებიაო. გიავოლსკი ამბობს, ღარიბაშვილი ჩვენი გუნდიდან შორს არ წავა. მოიტანს ჯოგს და დაბრუნდებაო. ეს გახდათ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოვიჩვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. მონტერეი ლუქს, ლიდერი ქართულ ბაზარზე. ლიმონათის საახალწლო ფასს წარმოგიდგენთ ზედაზენი. 1 ლიტრი ლარი და 20 თეთრი, 2 ლიტრი 2 ლარი და 20 თეთრი, დიეტური 1 ლარად. ზედაზენი კილოცავთ. შეცვალე სახურავი თვეში 49 ლარიდან. შეარჩიე ზომა, ფორმა და ფერი. ნოვა იყიდე პირველისგან. ჭაშნაგირის რესტორნების ქსელი გილოცავთ ახალ წელს და გეპატიჟებათ გრანდიოზულ საახალწლო კონცერტზე ჭაშნაგირში სანაპიროზე 555 47 47 34